შიგნიდან მინდა გაჩვენოთ. როგორ კი. ხალხი დარბის ესპანეთებში და იტალიებში და რავი რეებს არ იყოს. რუკაზე ჩანს პატარა საქართველო. ეს ნაკლებად ცნობილი ციხეა. საქართველოში გვაქვს ბევრი ციხე და ბევრი სალოცავები, ეკლესიებიც, ისტორიული. ეს არის ერთ-ერთი ალბათ დავიწყებული ციხე. გორაკზე დგა, კიდე ერთხელ ვიტყვი მე-18 საუკუნეში აშენებული. სასაფლაოები აქვს რაღაც. არ არის ესე კარგად შენახული ციხე, იმიტომ რომ აქ ძალიან დიდი ვნებათა ღელვა და ბრძოლები იყო. და ამიტომაც გადაწყვიტეს, რომ დაანგრიეს რა. ოსმალეთთან დაწყებული და შეიძლება მერე რუსებმაც ძველი ქვები, ანუ ქვა ბოლო წერტილი დაუსვეს. ვაი. თვითონ ასვლა არ არის რთული. არ არის. ბატონი დავითიც რავი. ადვილად ადის. ოღონდ კეტებსაც გააჩნია. ხო, ეხლა თუ წამოხვალთ ქუსლები მიდამ ფეხსაცმელს ნუ ჩაიცმეთ. აი ხუთი კოშკია. მსგავსი ფეხსაცმელი ან ესეთი ზუსტად. ხო. ხუთი კოშკია. ერთი ეს არის დანგრეული. სათოფური აქ. ხო, ორი სათოფური უჩანს. ეს ციხე იყო სუფთა საბრძოლო ციხე. ნახე რამდენი.